დროხისის ალერგია, რომელიც ძირითადად წლამდე ასაკში ვლინდება, მიზეზები ძალიან ბევრი შეიძლება იყოს. ეს შეიძლება იყოს გენეტიკური, კუჭნაწლავის ტრაქტის მომწიფებობა 40-30%-ში და ამის გამოვლინება არ არის მარტო გამონაყარი. ჩვენ თუ გამონაყარს არ ხედავთ, რაღაც არასოდეს არ უკავშირებთ ამას ალერგიას, მაგრამ ხშირად შეიძლება იყოს უხვი ამოქაფება. მადის დაქვეითება არ ჭამს ბავშვი, ჩვენ მაინც გვინდა რომ ძალით მიიცეთ და ეს თავის ორგანიზმი გვაძლევს პროტესტს ამის უნდა სანამ არ გამოვლინდება, ვთქვათ, განავალში სისხლით, დიარეით, ყამზობით და ასე შემდეგ. წოდაში ცუდი ნამატი, განავალში სისხლის გაჩენა, როგორც უკვე ვთქვი, ესე შეიძლება იყოს ეს ერთ-ერთი და არ ყოველთვის ბაქტერიული არ არის, შეიძლება ძროხის რძის ცილის აუტანლობა იყოს. ყამზობა, ამ პირიქით დიარეა, შეგუობა ამ პირიქით დიარეა. კოლიკის გაძლიერება პატარა ასაკში და მუცლის შებერილობა, შეიძლება ზუსტად იმ დედის თუ დედის რძეზეა, დედამ არ მიიღო ისეთი პროდუქტები, ან დიდი რაოდენობით რძის პროდუქტი, ან არა შესაბამისი ალერგიული პროდუქტი მიიღო და ამან გამოიწვია და ხველა და ცხვირში გაჭედვაც. ესეც შეიძლება იყოს ზუსტად ალერგიული გამოვლინება, რასაც უნდა მიიქცეს ყურადღება.